საქართველომ და ამერიკამ ურთიერთობები კიდევ მეტად უნდა გააღრმავონ. პარლამენტში ამერიკის ელჩს მოუსმინეს. Strasbourg-ში მაკა ბოჭორიშვილი შეხვედრებს განაგრძობს. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით ეთერშია ქრონიკა 14 საათზე. Საგარეო კომიტეტზე ამერიკის ელჩს მოუსმინეს რობინ დანიგანის განცხადებით ამერიკა მხარს უჭერს საქართველოს და მისი როგორც ელჩის მოვალეობაა ქვეყნებს შორის ურთიერთობები კიდევ უფრო გაღრმავდეს. ნინო არღულიანი ესწრებოდა კომიტეტის სხდომას და პირდაპირ ეთერში გვიერთდება. Nati, americana diplomat ma sagare urtiertobata komitetze ghiat tkve rom amerikis sheertebuli shtatebi mkhars uchers chveni kveqnis evropul ojakhshi integratsias da rom amerikis sheertebuli shtatebi am protseshi sakartvelos gverdit dgas. Amerikelma diplomatma amave shekhvedraze ganatskhada isits rom mistvis didi pativia tsarmoadgendes amerikis prezident sakartveloshi da is qvelapers gaaketebs rom chven kveqneb shoris tanamshomloba savaqro da ekonomikur urtiertobebis natsil și ახალ და მნიშვნელოვან ეტაპზე გადავიდეს, მან ისაუბრა ასევე ოკუპირებული ტერიტორიების არაღიარებასთან დაკავშირებით. Რობინ დანიგანი ამბობს, რომ ამ მიმართულებით სტრატეგიული პარტნიორი პოზიციას არასდროს შეიცვლის და განაცხადა ისიც, რომ მომდევნო არჩევნები საქართველოსთვის მნიშვნელოვანი იქნება, არამხოლოდ ევროპული გზის მიმართულებით, არამედ პარტნიორებთან სამომავლო თანამშრომლობის ნაწილშიც. Ჩემი როგორც ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის მთავარი პრიორიტეტი ამ განსაკუთრებული მეგობრობისა და პარტნიორობის გაღრმავებაა. ბატონო თავმჯდომარე, ძალიან ვაფასებ თქვენს შენიშვნას პარტნიორების შესახებ. Ასე რომ თუ 32 წლის წინ გავიხედავთ, ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე მძლავრი მხარდამჭერი იყო და ჩვენ მომავალშიც ასე გავაგრძელებთ. Გასულ კვირას შესაძლებლობა მქონდა პრემიერ-მინისტრთან პირველი შეხვედრის დროს განმეხილა ის მაკავშირებლები, რომლებიც ჩვენს ურთიერთობას უდევს საფუძვლად. Ძალიან პოზიტიური და პროდუქტიული შეხვედრა იყო. პრემიერ-მინისტრთან კიდევ ერთხელ აღნიშნა ჩვენი სტრატეგიული პარტნიორობის გაღრმავების ვალდებულება და გამოვთქვით ჩემი როგორც ელჩის მთავარი პრიორიტეტი, მათ შორის საქართველოს ევროატლანტიკური ტრაექტორიის მხარდაჭერა, ჩვენი ორმხრივი ვაჭრობა და ინვესტიციების გაზრდა, მათ შორის შუა დერეფნის მხარდაჭერით. ნება მომეცით რამდენიმე სიტყვა ვთქვა თითოეულ პრიორიტეტზე. Პირველი, ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან საქართველოს მხარდაჭერა და მისი ევროკავშირში გაწევრიანების გზა. Საქართველოს მიერ ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მიღება უდიდესი წინ გადადგმული ნაბიჯი იყო. Ამას კიდევ ერთხელ გილოცავთ. Ჩვენ გსურს, რომ საქართველო ევროკავშირის წევრი იყოს. ვიცი, ამ ოთახში ბევრი თქვენგანი ამის მისაღწევად ძალიან ბევრს მუშაობდა და ასევე ვიცი, რომ ბევრი თქვენგანი მომდევნო თვეებში და წლებშიც ბევრს იმუშავებს კანდობლობასა და სხვა სამუშაოებზე, რომლებიც ცხრა პრიორიტეტის შესასრულებლად არის აუცილებელი. შეერთებული შტატები ამ ძალისხმევაში თქვენს მხარდაჭერას გააგრძელებს. ვიმედოვნებ, რომ პროცესის წინსვლისთვის ასევე მჭიდროდ ითანამშრომლებთ სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებთან და საზოგადოების ყველა სეგმენტთან. Საბოლოო ჯამში ევროკავშირში გაწევრიანებას ქართულ საზოგადოებაში კონსენსუსი და ერთიანობა დასჭირდება. Ახლა ყოველდღიურად ვმუშაობთ ევროკავშირთან, საქართველოსთან და სხვებთან, რათა დავინახოთ, თუ როგორ უწყობს ხელს ჩვენი დახმარება ცხრა პრიორიტეტის შესრულებას. Ძალიან გამიხარდა, როდესაც დავინახე, რომ პრემიერ-მინისტრის პირველი ვიზიტი ბრიუსელში შედგა, რათა ის ევროკავშირის ოფიციალურ პირებს შეხვედროდა. Ასევე გამიხარდა პრემიერ-მინისტრის ნატოს წარმომადგენლებთან შეხვედრა, რამაც კიდევ ერთხელ დაადასტურა საქართველოს ნატოში გაწევრიანების მისწრაფება და რასაც ჩვენ ასევე მტკიცედ ვუჭერთ მხარს. Თქვენ ყველას წინ ძალიან დატვირთული წელი გაქვთ, რადგან აუცილებელი ნაბიჯების შესრულებისთვის მუშაობთ მაშინ, როდესაც ასევე არჩევნებისთვის ემზადებით. ვერ ვიტყვი, რომ საქართველოს ელჩობა ჩემი ცხოვრების ყველაზე დიდი პატივია, ვინაიდან ჩემთვის ყველაზე დიდი პატივია ვიყო მეუღლე და ორი შვილის დედა. თუმცა პრეზიდენტ ბაიდენის წარმომადგენლობით ამ დიად ქვეყანაში მსახური, რა თქმა უნდა, ჩემი ცხოვრების ერთ-ერთი მთავარი პატივია. Საქართველოსა და შეერთებულ შტატებს შორის სტრატეგიული თანამშრომლობა საქართველოს მოქალაქეებისთვის ხელშესახები უნდა გახდეს. ამის შესახებ უკვე დღეს განცხადება მოვისმინეთ პირველი კანონმდებლისგან. შალვა პაპუაშვილი ამბობს, რომ საქართველოს შეერთებულ შტატებთან მიმართებაში ბევრი ნაბიჯი აქვს გადადგმული. ახლა სტრატეგიული პარტნიორებისგან მნიშვნელოვანია, რომ გადაიდგას შემხვედრი ნაბიჯები, როგორც პირდაპირ ფრენებზე, უვიზო მიმოსვლასა და ასევე ინვესტიციების წახალისებასთან დაკავშირებით. რაც შეეხება კომიტეტს,
კომიტეტის ხდომას, სადაც ასევე ესწრებოდნენ ოპოზიციონერი დეპუტატები, დღეს მათ თქვეს, რომ ჰქონდათ კონკრეტული შეკითხვები, მიიღეს კონკრეტული პასუხებიც და შეთანხმდნენ იმაზე, რომ დისკუსია გაგრძელდება, მათ შორის იმასთან დაკავშირებით, რატომ არ ატარებენ ამერიკის პოლიტიკას საქართველოში ის არასამთავრობოები, რომლებიც სწორედ შეერთებული შტატებიდან ფინანსდებიან. Atunci când ხაზგასასმელია ის 32 წლიანი მხარდაჭერა ამერიკის შეერთებული შტატებისგან და ამერიკელი ხალხისგან, რომელსაც საქართველო გზნობს მისი დამოუკიდებლობის მომენტიდან, ჩვენი სურვილი არის, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებთან, რომელთანაც ამდენი წლიანი სტრატეგიული პარტნიორობა გვაკავშირებს, ეს რეალური ხელშესახები ეკონომიკურ და ხალხთაშორის ურთიერთობაშიც გადაითარგმნოს, კერძოდ უიზო მიმოსვლაში ქვეყნებს შორის, პირდაპირ ფრენებში ქვეყნებს შორის, ინვესტიციებში ამერიკის შეერთებული შტატებიდან საქართველოში. ამ მხრივ ჩვენ ყველანაირ ნაბიჯს ვაკეთებთ, ვდგავთ ამისთვის. პირველი, ჩვენთან არის ერთ-ერთი ყველაზე ხელშემწყობი საინვესტიციო გარემო საქართველო ყველანაირად არის, ასე ვთქვათ, მოწყობილი ისე, რომ იყოს უსაფრთხოება დაცული და არ იყოს საფრთხე უვიზო მიმოსვლის შემთხვევაში. ჩვენი მხრიდან არის ყველანაირი მზაობა ხელი შეუწყოთ ამერიკულ ავიაკომპანიებს, იქნება ეს თუ ქართული, რომ ჰქონდეთ მიოსვლა, საჭირო არის ამ სამივე ნაბიჯზე, საჭირო არის საპასუხო ნაბიჯების გადმოდგა. ზოგადად არ აქვს ბევრ ქვეყანასთან უვიზო მიოსვლა, მაგრამ მაგალითად არაღიარებულ სახელმწიფო ტაივანთან, ტაივანის მკვიდრებს აქვთ უვიზო მიმოსვლა. და არ მგონია მე, რომ საქართველო თავის 3 მილიონ ნახევარი მოსახლეობით რაიმე საფრთხეს წარმოადგენდეს მიგრაციული მხრივ. რაც შეეხება ავია მიმოსვლას, აქაც ჩვენი მხრივ არის აბსოლუტური მზაობა, ყველანაირად ხელი შეეწყოს, ნებისმიერ ამერიკული ავიაკომპანია იქნება თუ სხვა, რომ მოხდეს ეს ფრენები. ძალიან საინტერესო მოსმენა გამართა დღეს საგარეო ურთიერთობათა კომიტეტში. ჩვენ ამერიკის ელჩისგან მივიღეთ საკმაოდ გულწრფელი პასუხები ყველა იმ საკითხზე, რომელიც ჩვენ გვაინტერესებდა. მათ შორის იყო, რა თქმა უნდა, დასმული ვიზების საკითხი, მათ შორის იყო პირდაპირი ფრენების საკითხი, მათ შორის იყო თავისუფალი ვაჭრობის საკითხი. რა თქმა უნდა, ჩვენ მოტივირებული ვართ და გსურს, რომ ამერიკასთან უფრო მეტად, უფრო ღრმა სამოკავშირო საპარტნიორული სტრატეგიული ურთიერთობები ქონდეს. შესაბამისად, ამ ყველაფერს ჭირდება დამატებითი ნაბიჯების გადადგმა, როგორც ჩვენი მხრიდან, ასევე ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან. პრინციპში საკმაოდ საინტერესო იყო ზოგადად ყველა საკითხის შეხვედრაში და მე ვერ ვიტყვი, რომ მე ამ უწრავი პასუხი მივიღე ჩემ კითხვაზე, მაგრამ მინიმუმს შევთანხმდით, რომ გავაგრძელებ დისკუსიას და თუ მექნება შეიძლება უფრო დეტალურად ველაპარაკო, იმედია მართლა გავარკვევ, რატომ ხდება მემარცხენე იდეების გავრცელება ჩვენ ქვეყანაში ამერიკის მთავრობის მხარდაჭერით და არ ხდება მაგალითად იმ რეალურად ამერიკული იდეების, როგორც მაგალითად არჩევითი მოსამართლეების ამ იდეების მხარდაჭერა. როგორ ფიქრობს ამერიკის შეერთებული შტატები, როგორ შეიძლება დავიცვათ და შევაჩეროთ რუსეთის ჩარევა? პასუხები შეიძლება იმას, რომ ნამდვილად რუსეთის ჩარევა ეს სერიოზული პრობლემაა რეგიონისთვის და არა მხოლოდ დემოკრატიულ ქვეყნებში და ასევე უსაფრთხოების კონტექსტში ნამდვილად რუსეთ არ სურს, რომ რეგიონი იყოს უსაფრთხო. მას შემდეგ, რაც საგარეო ურთიერთობათა კომიტეტზე ამერიკელი დიპლომატის რობინ დანიგანის ანგარიში დასრულდა, კომიტეტის წევრებმა უკვე საპარლამენტაშორისო კავშირში და ასამბლეაში მუდმივ მოქმედი დელეგაციის ანგარიში მოისმინეს, რომელიც უკვე პარლამენტის თავმჯდომარემ შალვა პაპუაშვილმა წარადგინა. თქვა, რომ ამ დელეგაციის მუშაობაში ერთ-ერთი მთავარი და მნიშვნელოვანი არაღიარების პოლიტიკაა, შესაბამისად პარლამენტი ამ მიმართულებით მუშაობას აქტიურად გააგრძელებს. ჩვენ რამდენიმე მიზანი გვაქვს საპარლამენტო ასამბლეაში ჩვენი აქტიური მონაწილეობის და საპარლამენტო დიპლომატიისა. უპირველეს ყოვლისა ეს გახლავთ არაღიარების პოლიტიკის მხარდაჭერა და გაცნობა ჩვენი კოლეგებისთვის, განსაკუთრებით იმ ქვეყნებისთან, რომელთანაც არ გვაქვს გეოგრაფიულად დიპლომატიური წვდომა და ასეთი ასამბლეები იძლევა მხოლოდ შესაძლებლობას, რომ ქონდეს უშუალო კონტაქტი. ამ სწორედ ვიყენებთ ამ ფორმატებს, რომ აუხსნათ მათ, თუ რატომ არის მნიშვნელოვანი ოკუპირებული ტერიტორიების არაღიარების პოლიტიკის მხარდაჭერა, მნიშვნელოვანი არა მხოლოდ ჩვენთვის და მნიშვნელოვანი არა მხოლოდ საერთაშორისო წესრიგისთვის, არამედ მათთვისაც მნიშვნელოვანი, ვინაიდან საერთაშორისო წესრიგის კითხვის ნიშნის ქვეშ დაყენება საბოლოო ჯამში აზიანებს ყველა ქვეყანას.
Parlamentul este omjdomaris angarishit, dres comitet ze meore saketri, hop, irueli saketri, kirogorski, tharit, americeli diplomati, angarish sukavshir deboda, angarishis dasrule bishem, dek deputate bi imedovneben, roma americisa da sakartolos shoris, strategii ulitanam shromoba, ahaldam nishnolovan etap ze gadava. Parlamentul de Ninu Arguliani saubrobda. Premier-ministrul Sakartveloshi Shvedetis elchi shekhda isaubres naqopier tanamshromlobaze, boloslebis gamnalobashi partnerobis pozitivur dinamikaze, mat shoris vaqrobis, ekonomikis tavdatsvis usaptqobis, ganatlebisa da kulturis sferoebshi. Aghenishna rom Sakartvelostvis Shvedeti aris saimedo partneri. Mtavrobis metaurma elchi Sakartvelos suverenitetisa da territoriuli mtlianobis mimart Shvedetis mtkitse mkhardaqeristvis madloba gadauxada. Eurocomisiei s-a nabijit Sakartvelos progresii Eurointegrației comitetis tavmjdomare muadgilesan ertat Strasburgshi shekhvedrebs martavs kolegebis gan Maka Boçorishvili mkhardamjer gzamnileps iqebs. Ketevan Kardava detalebit. Şefădrebi europarlamentare pentru grăzel debată paralelul regimului să cărundebul organoși mîndinare obstebată bi or documente romelit se xeba organizației susabtxoie biste sagare o politică să orive document stres sagamos câinș sucrian da esicneba uco rezoluția pentru sări să interesa rom orive angarishi romelit esicneba rezoluția europarlamentis aris saubari Sakartveloze pentru însnuișnulovan or temaze esaris ocupire bolit teritoriebi da ჩვენი ევროპული მომავალი. Ევროპარლამენტი მიესალმება ევროკავშირის უმაღლესი პირების მიერ მიღებულ პოლიტიკურ გადაწყვეტილებას კანდიდატის სტატუსის საქართველოსთვის მინიჭების შესახებ და საქართველოს განიხილავს როგორც ევროკავშირის მომავალ წევრ სახელმწიფოს, რაც შეეხება ოკუპაციას, ევროპარლამენტი მოუწოდებს ევროპულ ინსტიტუტებს და წევრ ქვეყნებს, რომ გამოიყენონ უფრო ხშირად და დაამკვიდრონ ტერმინი ოკუპაცია, როდესაც არის საუბარი სამხრეთოსეთზე და აფხაზეთზე და ასევე კიდევ ერთი მიმართულება ევროპარლამენტი მოუწოდებს ევროპულ ინსტიტუტებს რომ მიიღონ ახალი ზომები იმ ხელშეკრულების გასაკონტროლებლად რომელიც მიზნად ისახავს ცეცხლის შეწყვეტას და დადებულია 2008 წელს Documentele მოიცავს საქართველოს შესახებ საკითხს. Ერთი რომ საქართველო არის კანდიდატი ქვეყანა, დღეს და ევროპარლამენტი მიესალმება ევროკავშირის ამ გადაწყვეტილებას და მოხსენიებულია როგორც მომავალი წევრი ქვეყანა, რომელმაც მთელი რიგი მიმართულებით უნდა გააძლიეროს ევროკავშირთან ურთიერთობა. Და რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ხაზგასმითაა აღნიშნული ის ნაბიჯები, რაც უნდა გადაიდგას საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების პროცესში. Და რა თქმა უნდა, ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი ეს არის ოკუპაცია, რომელსაც კიდევ ერთხელ ეხმიანება ევროპარლამენტი და ხაზგასმით მოუწოდებს რუსეთს შეასრულოს ის შეწყვეტის შეთანხმებაც და ასევე ხაზგასმულია სამხრეთ კავკასიაში და ზოგადად საქართველოს ზოგადად რეგიონში მშვიდობის უზრუნველყოფის მნიშვნელობა ევროპული უსაფრთხოებისთვის. Parlamentarii ამბობენ, რომ მისასალმებელია, როდესაც იმ დოკუმენტებში არის საუბარი საქართველოზე, როგორც კანდიდატ სახელმწიფოზე და ამ ორგანიზაციის მომავალ წევრზე, რომელიც კონკრეტულად საქართველოს არ ეთმობა, ეს ნიშნავს, რომ უფრო ფართო კონტექსში განიხილავენ საქართველოსთან ურთიერთობებსა და თანამშრომლობის გაღრმავებას ევროპარლამენტში, ისევე როგორც ევროკომისიაში და ევროპულ საბჭოში, ამიტომ მიესალმებიან ნებისმიერი სახით ასეთი დოკუმენტის მიღებას, რაც უზრუნველყოფს იმას, რომ საქართველოს ევროინტეგრაცია გაძლიერდეს. Უმეტესად შეხვედრები გვაქვს იმ დეპუტატებთან, რომლებიც მომავალ პარლამენტშიც გააგრძელებენ მუშაობას და რა თქმა უნდა ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ურთიერთობა გაგრძელდეს მათთან, მათ ასევე იცოდნენ თუ რას აკეთებს საქართველო იმისათვის, რომ რაც შეიძლება სწრაფად დაიწყოს მოლაპარაკებები ევროკავშირთან, ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ პოლიტიკური მხარდაჭერა ევროპარლამენტიდან ჰქონდეს იმისათვის, რომ საქართველოს შემთხვევაში არ შეფერხდეს ეს პროცესი და სწრაფად მოხდეს შემდგომ ეტაპებზე გადასვლა და ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ევროკავშირთან მოლაპარაკებების გახსნა. Უნდა ითქვას, რომ ევროპარლამენტარების უმეტესობა იზიარებს იმას, რომ არ არსებობს არანაირი საფუძველი იმისა, რომ საქართველო ამ პროცესში არ შევიდეს დროულად და რა თქმა უნდა ჩვენთვის მნიშვნელოვანია, თუ კი ისინი უფრო ხმამაღლა დაუჭერენ მხარს საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციას.
Europarlamentarebis azrit tu ikneba dadebiti daskuna shemodgomaze noemberši apirebs Evrokomisia gapartobis shesakheb at kveqanaze angarishis gamo kveqnebas dauqovnebliv dekemberšive unda gaixsnas sakartvelostvis molaparakebebi momavali tsevrobis shesakheb. Strasburgidan Ketevan Kardava saubrobda. Parlamentul este amuzat de marea dreptgans, care a opoziției să dezogirti arasam toroba organizației smotchomnișe să aibă gamu a cuvânta sau barie să se martă sistem izda complexe băși gădem scoti roli sau să aibă tipul de bistuiz gădat semaze. Şaua papuşulis gans care a bit opoziției inițiativa cuvânta suverenitate izda mobist alpasia. Papuşulii albaneti sucrani să de moldovis magali tebze sau prop su promet detals meginar sau vize guetus. Parlamentul este amuzat, gamu a cuvânta concretului rating-ebim, soplio rating-ebim, romășit Sakartvelo, ustrebs, mečoris, albanec, romlis model stat stavazops, naționalul rimotroba, čuensko, anasta ustrebs, aseve, Ukraina, sta Moldova, mečoris, isetimulacem, bitrogoricaris, corupție, sakmis indexi, anonis uzena e sobis indexi, tumca, parlamentul este amuzat, ganska debit, miuhedeva dimisarum, asetiaris, mucemuloba, arasam torobo sectoris, nacili, slebis, ganmoloba și a criticebda, kartul. Să se amărtoasă stilobda mis discreditația. Tumca ovo gerzăruța. Concretul este sakmebi, midioda Strasburgis, să se amărtoasă și mirebuli, ca de scotile bada sturebda imasrom, es campania, să se amărtoasă stilobda, gihos și struze, da putunebuli. Și să vă amisad, șaloba poașului micnepsrom, bodișiunda moihadon, im organizație ma, romlebic ahla cu anasuka, tchove, negrec odebu, vetingis, metod naționalul, modroba stanerta, romlis mizanicaris, hvala musamartli, șemut, vă bada mati gata visupleba. Ce ta conele vas gădamutzva mi dis anticorupțiul biuros mier declarație bine și obit, ma ce este măsămarțele bine absolut. Dăm declarația s, da dresat s monitoring și mochodriliare, justiție stat, ce scolat ceuri, da ozde exim măsămarțe. Romemit s amtas gaiulian monitoring, stai conde bareba, mati coneba da, și măsăval gasăval monitoring, și se vede gurt șarșenat, ce poate niște monitoring. Cele bine gândmanobaș, midioda campania, cartul marța julebis cinal. Samtu xarot. Donorebis pulis nacili, zogierti NGO spina, hmarde boda, kartuli martsajulebis, dzirgamotle sakmianobas. Qvela sakme, romelsats asakhelebne rogorc magalits, politikuli martsajulebisa tu korrupciisa tu ase shemdeg, shegaxsenebs rasakme, qvela sakme, shi gamartsda kartuli martsajuleba da gamtkhunda qvela is NGO tu utsxveli aktori, romelits abralebda sakartvelos sasamartsos da mosamartleebs. Rumisini, irevne politicu, gada tu ai. Și gaxen, grasakme e biars. Rustavi orisakme, ahalaia sakme, melia sakme, saakashuli sakme. Amiton, hoelais NGO, uchueli actori, anschuebi, romlevi dresit hoel, amkiceben rom, sasavatuari politizerebuli de ithoel, vetix, hoela am NGO, supresoresa. Cer gamovine, vodiși moi hadon, im șavi, campanii istui, somerit, mat uchueli, pulita carmoes, cartulim, a sađulevi, stinam. Te șemdec, ila paracon, realis, gasekatri. Ispactirom naționalul imodroba, ithaus, vetingis metod, sahar suplebă gundistuis, kidavat haladas, urepsimas rom, am partis mizania sa samartos, helšičak debada, aramisi damouk de bloba. Am midgomas ariziareps, helisuplebis, oponentabis, nacilic, rachecheba naționalul imodroba, sisini picrobenrom, sakartoloși, autsilebelia, im midgomis gamuk eneba romelic, mizna disahaus, sistemidan musamartlebis, gatavis suplebas. Vetingis inițiativa Gajghera Samushao Jgubsa Ertianva Naționalul Mozdraobam, ჩვენ am proces auzileblat movihon cisruleși mas shemdeg, rats khelisupleba sheitsuleba, machoris Sakartvelos Saertashorso Partnerebis da konkretulat Evrokavshiris mkhardajerit. Albanetshi daiqo pirveli vetingis sistema, umzimesi korruptsiuli gamotsovebis tsina sheitka Albanetis sasamartlo, amitom am kontekstshi mevpikrob rom albanuri modelis gakhilva da, Sakartvelos parlamentului. Sisulelia, rodesat, cocep sa critică, șemnu nișna usa samartos, da, critică spasul hot gama salate, un nebiro, medau nișna bucate, sad șentavi da nebiro. Național demisarul, utra artmier, da nișno arcene, da nișno scartul mahalhma. Din denat sa sacilu, arod, sota hansimim, unic, elagar, coestro, arunda șe olodnen, enjoyeb sam idiotul tamaši. Hvala autoritături, da obiectul i saeta șori socolevi stanahmat, Sakartvelo, lider poziție, psiaris, marsa, džulebis, torsa zrisi, da modrul, Strasburgis, asamotros, andakoșire.
მიხედვით საქართველოს აქვს დადებითი დინამიკა, საქმეები წინ დაძლამდე მცირდება, საქართველოს სასარგებლო საქმეები კი უფრო იმატებს. აი ამ ყველაფრის ფონზე გავსუხეს ჩარევებზე საუბარი, რომელიც პირდაპირ არ არის საჯულების ხოლმე, არამედ ქვეყნის სუვერენიტეტის დაზიანების რისკებთან არის დაკავშირებული საუბარი. ერთი მხრივ არის ხელოვნური და მეორე მხრივ ძალად არის თავსმოხეული, ვინაიდან ამ ადამიანების მიზანი არის, რომ საქართველო არ იყოს დამოუკიდებელი ქვეყანა. ეს არის ძალიან კარგი მაგალითი იმის, თუ კონკრეტულ საკითხებში, სასამართლოსში რეფორმების ჩატარების კუთხით, მისი გამჭვირვალეობის თვალსაზრისით, ეკონომიკური წინსვლის და ასე შემდეგ ძალიან ბევრი მიმართულებით საქართველო წინ უსწრებს იმ ქვეყნებს, ვიზედაც აპელირებენ ოპოზიციის წარმომადგენლები და ნაციონალურ მოძრაობას ერთადერთი მიზანი გააჩნია, მას უნდა ხელისუფლების ხელში ჩაგდება. მას ამას ვერ აღწევს არჩევნების გზით, ამიტომ სასამართლო ხელისუფლებაზე დაპატრონების შედეგად იგივე სურს განაგძოს უკვე საკანონმდებლო და აღმასრულებელ ლაბელ ხელისუფლებას. ვეტინგის მეთოდი ნაციონალურმა მოძრაობამ გასულ კვირას სასამართლო რეფორმასთან დაკავშირებულ შეხვედრაზე მოითხოვა. ეს მეგი ნარსავიძე იყო. ევრონიუსმა საქართველოს რუკა ოკუპირებული ტერიტორიების გარეშე გამოაქვეყნა ქართველი მომხმარებლების მხრიდან ამ ფაქტს უკმაყოფილება მოჰყვა. გავლენიანი მედია საშუალების მიერ ევროკავშირის წევრობის მსურველი ქვეყნების ფოტოკოლაში საქართველოც დატანილია, თუმცა აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის გარეშე. ევრონიუსი ევროკავშირის წევრი ქვეყნების საზოგადოებრივი მაუწყებლების მიერ დაარსებული არხია. შეფასებები კეთდება, რომელსაც მაკა აბულაძე გაგვაცნობს. ნათია, ალბათ მოსალოდნელიც იყო და პრინციპში გასაგებიც არის ის რეაქციები, რომლებიც მოჰყვა გავლენიანი მედია საშუალების ევრონიუსის მიერ ჩვენი ქვეყნის რუკის იმგვარად გამოქვეყნებას, რომელსაც ახლა მაყურებელი კადრებშიც ხედავს. თქვენ სწორად აღნიშნეთ, ამ რუკაზე არ იყო დატანილი ოკუპირებული ტერიტორიები. შესაბამისად, ეს საკითხი რა თქმა უნდა გახდა პოლიტიკური მსჯელობის საგანიც, ვინაიდან ჩვენი ქვეყნისთვის იდენტური მნიშვნელობის არის თემა, რომელიც ეხება საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას. ქვეყნის პირველი კანონმდებელი იმედ გამოთქვამს, რომ ეს არის მხოლოდ შეცდომა და არა მიზანმიმართული ქმედება. პრინციპში ამაზე ყველა თანხმდება მმართველ პარტიაში, თუმცა ითქვა ისიც, რომ შეცდომას ჭირდება გამოსწორება, აღიარება და შესაბამისი რეაგირება, რადგან ევროპამ ძალიან ბევრი რამ იცის საქართველოს შესახებ, არა მხოლოდ როგორც ევროკავშირის წევრობის მსურველი ქვეყანა, არამედ მისი ისტორია და ის გზა, რომელიც ჩვენს ქვეყანას დღემდე გავლილი აქვს, მათ შორის ის, რომ საქართველოს ტერიტორიების 20% ოკუპირებულია. ჯერჯერობით დავარქვათ შეცდომა ამ ყველაფერს, ვინაიდან ეს შეცდომა დარჩება, თუ კი მალე გამოასწორებს ევრონიუსი ამ შეცდომას. მნიშვნელოვანი არის რომ და ის გახლავთ, რა თქმა უნდა, ნაწილი რუსული პროპაგანდისა, რომ ასეთი ვიზუალი რაღაცნაირად დამკვიდრება მოხდეს. ამიტომ მნიშვნელოვანი არის ახლა, რომ ევრონიუსმა გამოასწოროს ეს შეცდომა. იქნება ეს დასავლური მედია საშუალება თუ სხვა ქვეყნის მედია საშუალება, რომელიც საქართველოს რუკას გამოხატავს ოკუპირებული ტერიტორიების გარეშე. რა თქმა უნდა, ამ მედია საშუალების მიმართ იქნება ჩვენ ძალიან მკაცრი რეაგირება. არ მგონია, რომ მიზანმიმართულად ყოფილიყო გაკეთებული, ყოველ შემთხვევაში იმედი მაქვს ამისი. მაგრამ ჩვენ არ უნდა განვასხოვოთ, საიდან მოდის ეს მედია, როდესაც საქართველოს საწინააღმდეგო ან განცხადებები კეთდება, ან რუკები არის არასწორად დახატული და ასე შემდეგ. ჩვენ ბუნებრივია დავინტერესდით, ქონდა თუ არა ამ ფაქტის შესახებ ინფორმაცია ევროკავშირის წარმომადგენლობაში. მათ გვითხრეს, რომ შესაბამის პირებს ამ საკითხთან დაკავშირებით ისინი საქმის კურსში ჩააყენებდნენ და დამატებითი დეტალების გარკვევის შემთხვევაში დაგვიკავშირდებოდნენ. ამ დრომდე ოფიციალური კომენტარი არ გაკეთებულა და ბუნებრივია ჩვენ ველოდებით უფრო მეტ დეტალს, თუ რა პასუხი გვექნება ევროკავშირის წარმომადგენლობისგან. პირდაპირ ეთერში მაკა აბულაძე საუბრობდა. პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებით უცხოურ ფულს არაფერი ესაქმება ქართულ პოლიტიკასა და წინასაარჩევნო აგიტაციაში. შალვა პაპუაშვილი ამბობს, რომ უნდა შეწყდეს ასეთი დაფინანსება. ის მოუწოდებს დონორებსა და საელჩოებს მიაქციონ ყურადღება, რათა მათი ფინანსები არ აღმოჩნდეს პარტიულ ყულაბაში. საუბარია სქემაზე, რომლის მიხედვითაც ოპოზიციურ პარტიებს აქვთ ყალბი არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც უცხოეთიდან ფინანსდებიან და ეს თანხები კი რეალურად გამოყენებულია პოლიტიკური მიზნებისთვის.
ყველაფერი რაც მიკეთებია, მიკეთებია ჩემი სამშობლოსთვის და ამ ქვეყნის უკეთესი მომავლისთვის, როგორც საქართველოში, ასევე საქართველოს ფარგლებს გარეთ. ყველაფერი კანონის შესაბამისია და ეს ამ ადამიანებმაც იციან. როგორც აღმოჩნდა, ოპოზიციის დიდი ნაწილი პირდაპირ ფინანსდება საზღვარგარეთიდან. ეს ტოლფასი არის იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ გვაქვს საარჩევნო წელი, ეს არის ტოლფასი საქართველოს არჩევნებში უცხოეთიდან ჩარევა. ის გრანტები, რომელიც მათ ახლა აქვთ იმისთვის, რომ დააკვირდნენ არჩევნებს, ითვალისწინებს წინასაარჩევნო გარემოზე დაკვირვებას და ითვალისწინებს პარტიების ფინანსებზე დაკვირვებასაც მათ შორის. ამიტომ უარის თქმა დაკვირვებაზე არის გასაკვირი. Თუმცა, თუ კი ჩაუფიქრდებით და ჩავეძიებთ, აღმოვაჩენთ შემდეგ რამეს. Მე როგორც ვთქვი, ამ პარტიების პირდაპირ თუ ირიგ დაფინანსების სქემაში ხშირად ჩდება ევროპის დემოკრატიის ფონდი EED და თუ ნახავთ ის სხვებსაც თუ ნახავთ, ისინიც ფინანსდებიან ამ ფონდიდან. Ანუ მათი მიზანი საფუძველი რატომაც უარს ამბობენ და იწერენ მხარეს არის, რომ ეს ეხება მათ დონორს და რა თქმა უნდა არ უნდა რომ გამოვიდნენ საკუთარი დონორის მამხილებლად. Radicaluri opoziției მოკავშირე არასამთავრობო ორგანიზაციები ოპოზიციას მოუწოდებენ ხაზარაჯე ზაფარიძის პარტიის ბაზაზე შექმნან ეგრეთ წოდებული შუაშისტური გაერთიანება, რომელიც გადაუწყვეტელ ამომრჩეველზე იმუშავებს. ნინო ლომჯარიამ და ბაია პატარაიამ ოპოზიციის გეგმა გასცეს და პარალელურად მითითებებს იძლევიან. სოფო ბერიძე თემის დეტალებით. Natia, lelos politicuri aritmetica amgera dimaze ara seriozulat gamoiqureba vidres 1000 lariani pensiis dapireba, radgan am partiis ert-erti tsarmomadgeneli tsotakhnis tsin jurnalistebtan amtkitsebda rom kartulotsnebas mosakhleobis 70% mkhars ar uchers, amitomats qopili bankirebis partia irzmuneba rom am 70%-tan mosakhleobzas alians tavat chekmnian. Rad chekheba tsxobs opozitsiidan konfiguratsiaze isini, vin ისთან და როგორ დაალაგდება მაქსიმალურად თავს იკავებენ ამაზე საუბრისგან, თუმცა მათ გეგმებს როგორც კარგად ჩანს მათივე მეგობარი არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები ამხელენ და პრინციპში ერთი რასაც ოპოზიცია არ მალავს არის ის, რომ გადაუწყვეტელი ამომრჩევლის ხმები მათი ინტერესის საგანია. Ჩვენთან ბევრ საინტერესო ადამიანს ნახავთ, ჯერ ჩვენს არჩევნო კამპანია არ დაგვიწყია. Ბევრ ადამიანს იხილავთ, მე ისე არ დავყოფდი ყოფილებს და ახლებს, მაგრამ ისეთ ადამიანებს იხილავთ, რომლებიც ნდობის ხიდის მშენებლობაში საზოგადოებასთან ძირითად და იმ დიცულებებში, რომლის დროს დადგა, ძალიან დიდ როლს ითამაშებენ. Საუბრები ნიკა მელიას, საუბრები იყო და რა თქმა უნდა გაგრძელდება ნიკა გვარამიასთან. Ნახოთ, მე მომხრევა, რომ რაც შეიძლება ესეთი საინტერესო არამხოლოდ ტექნიკური, არამედ ბუნებრივი ერთობები გამოვიდეს. Ინტერ ტექნიკური ერთობებით უბრალოდ არ შეიძლება ხმების გაცილებით მეტი ხმის მოპოვება, უფრო ბუნებრივი ერთობები არის საინტერესო. გადაუწყვეტელი ამორჩეველი უნდა იყოს თავარი სამისთვის, თუ არჩევნების მოგება არის მიზანი და მოცემულობაში ვფიქრობ ამისთვის აუცილებელია ერთის ხვინდობის დაბრუნება ამომრჩევლისთვის. ამ მოცემულობაში ამას ჭირდება ხედვები, ალტერნატივები და არგუმენტირებული მჯელობა, რაც ამ მოცემულობაში ჯერჯერობით არ არის დაწყებული. საქართველოს ამომრჩევლის 70% ხარს აღარ უჭერს ბიძინა ივანიშვილს და მის პოლიტიკურ პროექტს. ლელო აპირებს, რომ შექმნას ალიანსი საქართველოს ამომრჩევლის 70%-თან. Dezinformației სახელმძღვანელოდან ამოკრეფილი ტაქტიკები კიდევ ერთხელ ჩაეფუშებათ. Ეს ჟურნალისტებთან ცოტახნის წინ პარლამენტის თავმჯდომარემ თქვა. Ქართული ოცნების წევრები ლელოს პასუხად ამბობენ იმას, რომ დაელოდონ არჩევნებს და კარგად ნახავენ თავად, ვის ირჩევს მოსახლეობის 70%. ასევე ქართული ოცნება აქცენტს აკეთებს იმაზე, რომ ლელო აქამდე ცდილობდა, რომ საკუთარი თავი მესამე ძალად წარმოეჩინა, თუმცა მათთვის პარტია ლელოც ნაცმოძრაობას წარმოადგენს. Არის ტაქტიკები იმისთვის, რომ დააბნიონ ქართული საზოგადოება, მათ შორის წარმოაჩინონ თითქოს რაღაცის მესამე ძალა, მერამდენჯერ წავიდნენ ამ წრეზე. გავიხსენოთ წინა არჩევნები, ხო, ყველგან ხო ამას ამბობენ, მესამე ძალა, ლელო არ ამბობდა, რომ მესამე ძალა იყო 2023 არჩევნებში და რომელი ძალა აღმოჩნდა, ნაციონალმოძრაობის ძალა არ აღმოჩნდა. ეს არის ყოველთვის ტაქტიკა, რომ ისთვის, რომ დააბნიონ ქართული ამომრჩეველი, ეს გახლავთ. Ჩვეულებრივი, რა ქვია, აქვს დეზინფორმაციის სახელმძღვანელოდან ამოკითხული ტაქტიკები, ეს კიდევ ერთხელ ჩაეფშება. ოპოზიცია დღეს წარმოადგენს დაშლილ ნაციონალურ მოძრაობას. რაც არ უნდა გადაჯგუფება მოახდინო, ეს ოპოზიცია მაინც არის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ამომრჩევლის როიტყვიან
იმედად დარჩენილი რა ფორმატში არ უნდა დაალაგდეს ნაციონალური მოძრაობის სხვადასხვა ასე ვთქვათ ნაწილი ერთმანეთთან ეს მნიშვნელოვნად და რეალურად სიახლეს ქართულ პოლიტიკისთვის არ წარმოადგენს. ლელო როგორც ნაციონალური მოძრაობის რადიკალური ფრთა შეიძლება ასე ითქვას ყოველდღე გვაოგნებს იმ ახალი ინფორმაციით და დეზინფორმაციით, რომელსაც თვითონ ხსავენ სავარაუდოდ და მე მათ ურჩევ, რომ ნაცვლად იმისა, რომ რადიკალიზაციის ახალ ტალღაზე გადავიდნენ, რაში ისინი უკვე არიან, კარგად აფიქრდნენ თუ როგორ ააგონ თავიანთი წინა საარჩევნო პროგრამა, ნებისმიერი მათ მიერ გავრცელებული ინფორმაცია ბოლო პერიოდის განმავლობაში, მათ შორის იმასთან დაკავშირებით, თითქოს 70% ქართულ ოცნებას მხარს არ უჭერს, პირდაპირ არის დაკავშირებული, ასე ვთქვათ, იმ მავნებლურ კამპანიასთან, რასაც ლელო, როგორც ნაციონალური მოძრაობის რადიკალური ფრთა ბოლო პერიოდში ირჩევს, თუმცა მინდა გავაწმილო ლელო, რომ არჩევნებზე მათ აი ამ კითხვაზე ექნებათ ზუსტი პასუხი. Როგორც ოპოზიციის განცხადებებიდან ისმენდით, 2024 წლის არჩევნებისთვის მათი სამიზნე სწორედ გადაუწყვეტელი ამომრჩევლის ხმებია. მართალია, ხელისუფლების ოპონენტები საკუთარ გეგმებზე დეტალურად არ საუბრობენ, თუმცა ოპოზიციის კონფიგურაციას მათივე მეგობარი არასამთავრობო სექტორის ზოგიერთი წარმომადგენელი ერთმანეთის მიყოლებით ამხელს. ეს სოფო ბერიძე იყო. ლგბტ პროპაგანდაზე განცხადება ვატო შაქარაშვილმა გააკეთა კონსერვატიული მოძრაობა საქართველოს უპირველეს ყოვლისას დამფუძნებლის თქმით პროპაგანდა სრულიად ახალ საფეხურზე გადავიდა ის ენტონი ბლინკენის მიერ კაცემულ განკარგულებაზე ამახვილებს ყურადღებას. პოლიტიკური პარტიები და ცალკეული პოლიტიკოსები NGO-ებზე აღარ მაქვს საუბარი, ისინი მზად არიან ფულის და ეხლა არჩევნები მოდის ამერიკული მხარდაჭერის სანაცვლოდ ჩაერთონ ღიად LGBT პროპაგანდაში. ძლავრი ტალღა წამოვა საქართველოზე თეთრი სახლის თავზე, აფრიალდა LGBT დროშა და გახსოვთ ის ეგრეთ წოდებული პრაიდები თუ შოუები, რომელიც იმართებოდა პირდაპირ თეთრი სახლის ეზოში. ისინი შედიან ისეთ ადგილებში, სადაც ბავშვებს აქვთ სტომა და ყველას კარგად გახსოვთ მაკდონალდის кейსი. რა მოხდა საბერძნეთში, სადაც მოხდა ერთობლივად დაკანონება ერთსქესიანთა ქორწინებისა. ლგბტ პროპაგანდაზე კეთდება პოლიტიკური შეფასებები, გიორგი აბაზაძე გვიერთდება პირდაპირ ეთერში. ოპოზიციის რადიკალური ნაწილი, რომელიც 2021 წლიდან პოლიტიკური შეთანხმებით ლგბტკ თემისთვის გაერთიანდა, ისევ დუმს პროპაგანდის საფრთხეებზე. მაგალითად, გიორგი ვაშაძე, რომელიც სიტყვა რუსულს ხშირად იყენებს, ამჯერადაც რუსულ პროპაგანდას უწოდებს, როდესაც ვეკითხებით, რას ნიშნავს და ეთანხმება თუ არა ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მოწოდებას, რომ ქალიშვილი, ვაჟიშვილი, ცოლი, ქმარი, დედა, მამა დამაკნინებელი ტერმინებია, როგორც ენტონი ბლინკენმა თქვა. მესამე დღეა რადიკალური ოპოზიციასთან ერთად დუმს ამ თემაზე მათი მოკავშირე არასამთავრობო ორგანიზაციებიც. ქართული ოცნება კი საუბრობს იმ რისკებზე, რომელიც მათი შეფასებით მუდამ თან ახლავს სხვა ქვეყნებში დაწყებულ პროპაგანდას, რომელსაც საქართველოში ყოველთვის აიტაცებს ოპოზიცია, მხარს უჭერს და კამპანიას უწევს. პროპაგანდის საფრთხეებზე საქართველოში გასულ დღეებში საზოგადოებრივი მოძრაობა ხალხის ძალა ალაპარაკდა და კონკრეტული არგუმენტები მოიყვანა. საქართველოს საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობისთვის არის მიუღებელი როგორც LGBT პროპაგანდა, ასევე მისი გავრცელება. ამიტომ ჩვენი ვალი ყოველთვის იქნება ხალხის ძალის, რომ საზოგადოება შევაიარაღოთ სწორი ინფორმაციით. ჩვენი ეს ბრიფინგები, წერილები ზუსტად ამას ეძღვნება, რომ არავინ შევიდეს კიდე შეცდომაში და რაც ყველაზე მთავარია, ყველაზე მძლავრი იარაღი, რაც აქვს უცხო ქვეყნებს, ეს არის დეზინფორმაცია. აი ამის გავლენის ქვეშ არ მოყვეს საქართველოს მოქალაქე. რუსულ პროპაგანდას, რაც მეც გამიმეორებ, მით უფრო მეტად შეუწყობ ხელს. მე ვარ ძალიან ტრადიციული ადამიანი, ტრადიციული ოჯახის ადამიანი. ყავს მეუღლე და სამი შვილი და ჩემი აზრით ამ ცრუ ფეიკ ინფორმაციებზე ეს არის ჩემი პასუხი. ჩვენ გამოცდილება გვიჩვენებს, რომ ის რაც რეალობად იქცევა სხვა ქვეყნებში, შემდეგ სხვადასხვა გრანტების მეშვეობით არის ცდილობა, რომ ეს რეალობად იქცეს ხოლმე ჩვენს ქვეყანაში. ყველა ქვეყანას აქვს უფლება საკუთარი ენობრივი სტანდარტები დაადგინოს, გადაწყვიტოს უნდა თუ არა სქესის გამოყენება მიმართვების დროს, ასე შემდეგ. გახსოვთ რამდენიმე კურიოზული სიტუაციაც კი იყო, როდესაც მაგალითად თვარცხლები კანადის პრემიერ-მინისტრმა მენკაინდ, ანუ რაღაც კაცობრიობა გამოიყენა სიტყვა,
და კრიტიკის ქარცეში გაატარესო კაცობრიობაში სიტყვა კაცი არის მამრობითი სქესი და არ შეიძლება ამ სიტყვის გამო. ასეთ აბსურდამდე სამწუხაროდ არის ასეთ აბსურდებზე არის სერიოზული მსჯელობა. ეს არ არის ქართული საზოგადოების მოთხოვნა, რომ LGBT პროპაგანდა იყოს გაწეული. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ამის ინექცირება საქართველოს სოციუმში იწვევს ყოველთვის როგორც სოციალურ, ისე პოლიტიკურ დაძაბულობას, რაც ყოველთვის მიუღებელია და საქართველოში კონსტიტუციით განსაზღვრულია რა არის ოჯახი და აქედან გამომდინარე ჩვენთვის დედა და მამა ყოველთვის იქნება დედა და მამა. საპარლამენტო უმრავლესობაში მიაჩნიათ, რომ დეზინფორმაცია სწორი საინფორმაციო კამპანიით უნდა დაუპირისპირდნენ, ვინაიდან თავად დარწმუნებული არიან, რომ საქართველოში ამ პროპაგანდის გავრცელებას ოპოზიციის რადიკალური ნაწილი და მათთან კავშირში მყოფი არასამთავრობო ორგანიზაციები შეეცდებიან. პირდაპირ ეთერში გიორგი აბაზაძე საუბრობდა. 2 მარტიდან თბილისში 4 სხვადასხვა ხაზზე ჯამში 50 18 მეტრიანი ავტობუსი იმოძრავებს. კახაკალაძის განცხადებით ცენტრალურ მთავრობასთან შეთანხმებით გადაწყდა, რომ დედაქალაქისთვის დამატებით 40 ავტობუსსაც შეიძენენ. დღესვე მერი ა კატეგორიის ტაქსების სანებართვო პროცესს გამოეხმაურა. ამ დროისთვის დაახლოებით 20-21000 ნებართვა ჯერ კიდევ აქტიური არ არის და მათ ვადა 1 აპრილამდე აქვთ. პარკი მთლიანად განახლებულია, თუმცა ჩვენ დამატებით ჰქონდა საჭიროება იმისა, რომ შემოგვეყანათ 18 მეტრიანი ავტობუსები, რომ უფრო მეტი მგზავრის გადაყვანა მოახერხოთ დღის განმავლობაში. შესაბამისად 160 ერთეული უკვე შესყიდულია, რომელიც ეტაპობრივად შემოდის, 50 ერთეული უკვე თბილისშია. თავდაპირველად ჩვენ გაჟღერებული ჰქონდა, რომ 200 ერთეული 18 მეტრიანი ავტობუსების აუცილებლობა იყო, თუმცა ფინანსური შესაძლებლობებიდან გამომდინარე მხოლოდ 160 ერთეულის შესყიდვა მოვახდინეთ. მე მქონდა საუბარი პრემიერ-მინისტრ ირაკლი კობახიძესთან და გადაწყვეტილება მიღებულია 40 ერთეული ავტობუსის შესყიდვასთან დაკავშირებით. თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის ფაქტზე უცხო ქვეყნის მოქალაქეს 10 წლით პატიმრობა მიესაჯა. მოსამართლემ პროკურატურის მიერ წარდგენილი მტკიცებულებები გაიზიარა. ბრალდებულ სახელმწიფო სასარგებლოდ უსასყიდლოდ ჩამოერთვა საბანკო ანგარიშებზე განთავსებული დაუსაბუთებელი წარმომავლობის ფულადი თანხაც 7,200,000 ლარის ოდენობით. სასამართლო პროცესზე გამოკვლეული მტკიცებულებებით დადასტურდა, რომ ფინანსური დანაშაულისთვის ძებნილმა უცხო ქვეყნის მოქალაქემ მის ხელთ არსებული დაუსაბუთებელი და არალეგალური ფულადი თანხებისთვის კანონიერი სახის მისაცემად საქართველოში არსებულ ერთ-ერთ საბანკო დაწესებულებაში გახსნილ პირად ანგარიშებზე განსაკუთრებით დიდი ოდენობით თანხები განათავსა. ბრალდებული თანხების წარმომავლობასთან დაკავშირებით ბანკს უძრავი ქონების ნასყიდობის შესახებ ყალბ ხელშეკრულებებს აწვდიდა. თითქოს და საზღვარგარეთ მის საკუთრებაში არსებული უძრავი ქონებების გასხვისება მოახდინა, ხოლო ნასყიდობის საფასური ნაღდი ანგარიშწორებით ბათუმში მიიღო. აღნიშნული გზით ბრალდებულმა საბანკო დაწესებულებაში არსებულ მის პირად ანგარიშებზე 7,000,000 ლარზე მეტი თანხა განათავსა. გამოძიების ეტაპზე ყადაღა დაედო ბრალდებულის საბანკო ანგარიშებზე განთავსებულ არალეგალური წარმომავლობის თანხას, რითა წარმიეცა მისი განკარგვის შესაძლებლობა. არავინ უნდა დარჩეს უკან ამ სახელწოდებით სპეციალური საჭიროების მქონე მოსწავლეებისთვის პროექტი აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის განათლებისა და კულტურის სამინისტროს ორგანიზებით და ამერიკის საელჩოს მხარდაჭერით ხორციელდება. აფხაზეთის 5 საჯარო სკოლის სპეციალური მასწავლებლები ნეიროპლასტიურობის მეთოდების გაზიარებით ტრენინგებს გაივლიან და შეძენილი ცოდნითა და უნარებით სპეციალური საჭიროების მქონე სკოლის მოსწავლეებს ცოდნის მიღებასა და გარემოსთან ადაპტაციაში დაეხმარებიან. პროექტის ფარგლებში აფხაზეთის საჯარო სკოლებში შეშმო პირთათვის დამხმარე ტექნოლოგიები განთავსდება. აფხაზეთის პირველ საჯარო სკოლის ბაზაზე დაიწყო საგანმანათლებლო ტრენინგების განხორციელება, რომელიც ემსახურება ზოგადად ინკლუზიური განათლების ხელშეწყობას. პედაგოგები გაეცნობიან ახალ მიდგომს და დამხმარე ტექნოლოგიებს, რომელიც ფართოდ არის გავრცელებული ევროპის ქვეყნებში. ძალიან გვეხარია, რომ დღეს უკვე აფხაზეთის 5 საჯარო სკოლის რესურს ცენტრი აღჭურვილი იქნება ამ ტექნოლოგიებით და ბავშვებს მისცემ საშუალებას, რომ უფრო გაიღრმავონ ინკლუზია, გაიმჯობესონ ცხოვრების ხარისხი და ჰქონდეთ უკეთესი განათლება. ეთერში რეკლამის შემდეგ რამდენიმე წუთში დავბრუნდებით.